ოქტომბერს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სამშენებლო ფაკულტეტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელობით ტექნიკური უნივერსიტეტის პირველ კორპუსში თბილისის მერის ბიგმენდის კონცერტი გაიმართა. Лебия, Саузат, Себастана Кошире, да, дисходи с хора университета, и учился у студентов, цел сад Суихауит, Беур университет, и да, Сакатус Технику университета, и Терти, Болуа. Сад Смолит, Ведзалия Михария, и Торо, Мец, Сакатус Технику университета, и Магдам Торо Булдам, от Смифарс, Шоблю, Эдлепши, да, Хрунебат. Გაიმართა არაჩვეულებრივი კონცერტი შესანიშნავი დახვედრა მოგვიწყო ტექნიკურ საქართველოს ტექნიკურმა უნივერსიტეტმა და მისმა სტუდენტებმა თბილისის მერის ბიგბენდი იყო თქვენს წინაშე ეს კონცერტი ჩატარდა თბილისის ბიგბენდის ინიციატივის ფარგლებში რომელიც მდგომარეობს საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებისთვის უსასყიდლო კონცერტების ჩატარებაში დღევანდელი კონცერტი ორგანიზებულია საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სამშენებლო ფაკულტეტის ადმინისტრაციის მიერ. Курсელებს პირველ რიგში ულოცავს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი.